ვაგრძელებთ გამოშვებას თემასთან დაკავშირებით. ამჯერად ჩვენს სტუდიაში წარმოდგენილია სტუმარი ლელო საქართველოს წევრი პაპუნა კობერიძე, რომელიც განიხილავს ქართული ეკონომიკის მდგომარეობას COVID პანდემიის პირობებში ჩვენთან ერთად. მოგესალმებით ბატონო პაპუნა, პირველ რიგში გიხდით მადლობას იმისათვის, რომ მოგძანდით და იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. აი, რას ფიქრობთ, როგორ ვითარებაში აღმოჩნდა ეკონომიკა COVID პანდემიის პირობებში? მოგესალმებით მაგა, დიდი მადლობას მინდა გადაგიხადოთ მოწვევებისთვის, მიესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს. უპირველეს რიგში გილოცავთ დღევანდელ დღეს წმინდა ანრია პირველწოდებულის დღეს და გაგვაძლიეროს მის მადლობა დღევანდელ აი უმძიმეს პანდემიის პირობებში. ასევე მინდა მოგილოცოთ ახალი ტელევიზიის დაარსება და მინდა წარმატებები გისურვოთ. დიდი მადლობა. ეხლა რაც შეეხება ეს კითხვას ეკონომიკასთან დაკავშირებით, ну ალბათ თქვენ თვითონვე საკუთარი თვალით ხედავთ, იმიტომ რომ ძალიან აქტიური ჟურნალისტი ხარ და ხშირი შემთხვევაში აი გამოკითხებით მოსახლეობასთან ხედავთ, რომ უმძიმეს მდგომარეობაში შეკვეყანა ჩავარნილი ეკონომიურად, რა თქმა უნდა, ასევე პანდემიის კუთხით, პრინციპში ესენი გარკვეულწილად მასშია ერთმანეთთან, იმიტომ რომ ჩვენ ისედაც ძალიან დაბალი ეკონომიკური მაჩვენებელი ზოგადად ქვეყანას, რა თქმა უნდა, მძიმე მდგომარეობა ქვეყანაში ეს წლების მანძილზე და აი ამ პანდემიამ კიდევ უფრო დაამძიმა, რა თქმა უნდა, და დღეს შეიძლება ითქვას, რომ სავალო მდგომარეობაშია ჩავარდნილი ქვეყანა ეკონომიკის კუთხით და სამწუხაროდ ხელისუფლებას არ აღმოაჩნდა არანაირი ხედვა, არანაირი რაღაცა პრევენციული მიზნები არ გატარებულა მდგომარეობის გამოსაცემად. დიახ, ანტიკრიზისული გეგმა იყო წარმოდგენილი იმისათვის, რომ იმ რეგულაციებისა და შეზღუდვების ფონზე, რომელიც დაწესდა ჩვენს ქვეყანაში, როგორმე გადარჩენილი იყო ბიზნესი, იგივე მოსახლეობას არ შეხებოდა ის ეკონომიკური კრიზისი, რომელზეც თქვენ საუბრეთ, რამდენად იმუშავა ამ ანტიკრიზისულმა გეგმამ და სად იყო ჩავარდნა, როგორც ნახეთ, არც მოქალაქეები არაფასებენ მას, მოქალაქეების ნაწილი არაფასებს მას დადებითად. რა იყო აი ამ ანტიკრიზისულ გეგმაში გაუთვლელი? ვერანაირად ვერ შეაფასებს და რა თქმა უნდა მოსახლეობა პირდაპირ გეტყვით, რომ ხელისუფლებას პრაქტიკულად არანაირი ანტიკრიზისული გეგმა არ ქონია. ეს იყო მხოლოდ და მხოლოდ სოციალური პაკეტი, ეს შეიძლება პირდაპირ თქვა. და ანუ ამას თანამიმდევრულად მივყვებით. პირველ რიგში ალბათ თქვენ გახსოვდა მოსახლეობასაც ახსოვს, რომ მიუხედავად ჩვენი პარტიის ლიდერების მამუკა ხაზარაძის და ბადრი ჯაფარიძის დამოკიდებულებასა და ხელისუფლებასთან, იცით, რომ რაღაც შეთანხმებით ბრალდებით აღძრეს მათ მიმართ სისხლის ამართლის საქმე, მიუხედავად ამისა მამუკა ხაზარაძემ შესთავაზა ხელისუფლებას ეს შარშან პირველი პანდემიის პირობებში, როდესაც დაიწყო პირველი პანდემია, შესთავაზა, რომ შეგეკვნა ანტიკრიზისული საბჭო, რომელიც იქნებოდა აბსოლუტურად ზეპარტიული, ყოველგვარი პარტიული ინტერესებზე მაღლა დაგვეყენებინა, რა თქმა უნდა, ჩვენი ქვეყანა და შევთავაზეთ ანტიკრიზისული გეგმა, რომელიც სამწუხაროდ ხელისუფლებამ არ მიიღო. ეხლა რას გულისხმობდა ეს, ალბათ განმარტოთ, ხო, რას გულისხმობდა ეს ანტიკრიზისული გეგმა? ეს იყო 6 მილიარდიანი პაკეტი, სადაც ესე იგი 3 მილიარდი პირველ რიგში უნდა წასულიყო, ესე ვთქვათ, ეს იყო საგარანტიო ფონდი, რომელიც უზრუნველყოფდა პირველ რიგში მცირე და საშუალო ბიზნესის მხარდაჭერას. აქ იგულისხმება პირველ რიგში სამუშაო ადგილების შენარჩუნება ბიზნეს სექტორში, დაახლოებით 350,000 ადამიანი დასაქმებულია, თქვენ წარმოვიდგინეთ. ახლა რა მხელა სეგმენტია, ხო, და რამდენი ადამიანი დარჩა? ეს საფუძველზე იყო ეს დასაქმების შესაძლებლობა, უკვე დასაქმებულ ადამიანების არ დაქმებული. უბრალოდ დასაქმებულ ადამიანების დამაგრების, სამსახურების შენარჩუნების უფლებას იღებდა სახელმწიფო. ანუ 3 მილიარდი იყო ამისთვის გამოყოფილი. აქ შედიოდა ასევე სესხების რესტრუქტურიზაცია, დაგრადების პროცესის მდგრადობა და ასე შემდეგ, ასე ვთქვათ, სახელმწიფო იღებდა ვალდებულებას, დახმარებოდა ბიზნესს, რათა მათ შენარჩუნებდა და ადამიანების თავის სამუშაო ადგილებზე. აი ეს იყო უპირველესი მიზანი. რა იყო განსხვავება? ჩვენ ნახეთ, ანტიკრიზისული გეგმის დროს იყო დაუშვათ იმ სამსახურებზე, საიდანაც არ გაუშვეს ადამიანები, საშემოსავლოზე დაწეს და შეყავათ. აი რა იყო განსხვავებული თქვენს მიერ წარმოდგენილ ანტიკრიზისულ გეგმაში? საერთო ჯამში 3.5 მილიარდი იყო გამოყოფილი ამ ანტიკრიზისული გეგმის ფარგლებში, ამიტომ ეს თქვენ შემთხვევაში 6 მილიარდიანი
თანხის მოძიებას რამდენად შეძლებდა სახელმწიფო პირველ ეტაპზე, ჯერ ეს არის საინტერესო და შემდეგ უკვე რა იყო განსხვავებული აი ამ მოძიებას პირველ რიგში იყო რეკომენდაციები, რომ ჩვენ ეს ჩვენი პარტნიორი დასავლეთის ქვეყნების და სხვადასხვა ესე ვთქვათ კომპანიებისგან უნდა აგვეღო ეს გრანტების და ძალიან დაბალი პროცენტიანი სესხებით, ხო? 1.6 მილიარდს სახელმწიფოსთვის ძალიან რთულია ამის. თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ აი იმ პირობებში ეს იყო სრულიად შესაძლებელი. როგორც აღნიშნე, 3 მილიარდი მიდიოდა, უნდა წასულიყო მცირე და საშუალო ბიზნესის მხარდაჭერისთვის. შემდეგ 1 მილიარდი ეს იყო სოციალური დახმარების პაკეტი. 1 მილიარდი სოფლის მეურნეობის მხარდასაჭერად და 1 მილიარდი უნდა გამოეყო უკვე შიდა რესურსებით ეროვნულ ბანკს აი ლარის კურსის სტაბილურობისთვის. აი ეს იყო 6 მილიარდი გატვლა. ეხლა რაც შეეხება თქვენს კითხვას, რა იყო განსხვავებული პირველ რიგში, კიდევ ერთხელ მინდა აღნიშნო, რომ ჩვენ შევთავაზეთ განსხვავებული ხედვა. პირველ რიგში ჩვენი ესე ვთქვათ, ეს პაკეტი მოიცავდა იმ ადამიანებს, 90,000 ადამიანი დასაქმებულია დღეს საქართველოში არაფორმალურ სექტორში. ხო, წარმოიდგინეთ, ახლა არაფორმალურ სექტორში დასაქმებული ადამიანები პრაქტიკულად დარჩნენ აბსოლუტურად შემოსავლის გარეშე და იმ ადამიანებს ვერ შეეხოთ ეს მთავრობის მიერ ეს 200 ლარიანი დახმარება 6 თვის განმავლობაში სამწუხაროდ, იმიტომ რომ ისინი ვერ ამტკიცებენ, რომ ესე ვთქვათ, აი ავიღოთ გარკვეული სეგმენტი, ხო, ავიღოთ ვთქვათ ხელოსნები, ავიღოთ ვთქვათ რესტორნის მოღერლები, ტაქსის მძღოლები და ასე შემდეგ, ვისაც არ ჰქონდათ ოფიციალური ხელშეკრულება გამოცხადება. ხო, თავის აუცხადე იმათ ვერ წარმოადგენს საბუთები და აი ამაზე არანაირი პრევენციული ორგანიზება ხელისუფლების მხრიდან არ ჩატარებულა, არ არის აღრიცხული ესეთი ადამიანები. ანუ რას ვამბობ, ესე იგი ამ ადამიანებზე პრაქტიკულად არავინ არ ზრუნავს. ხო, დღეს ეს ადამიანები არიან ყოველგვარი შემოსავლების გარეშე დარჩენილები. აი ჩვენ პაკეტში კიდევ ძალიან მნიშვნელოვანი როლი ენიჭებოდათ აი ამ ადამიანებზე ზრუნვას და ასევე კიდევ ერთხელ ბიზნესი 350,000 ადამიანიდან იდენტიფიცირება, ბოდიშით, როგორ უნდა მომხდარიყო თქვენი გათვლით მათი იდენტიფიცირება იმ შემთხვევაში, თუ მათ არანაირი დამადასტურებელი ცნობა არ აქვთ იმისა, რომ ისინი არიან თვითდასაქმებული. მესმის ეს ტექნიკურად რთულია, მაგრამ ფიქრობ, რომ შესაძლებელი, იმიტომ რომ ეს შეიძლება ელემენტარულად აღრიცხო, თქვათ იგივე ხდება, რომ თქვათ იგივე მეზობლების გამოკითხვა მიდის, ხო? თქვათ რამდენიმე ხელმოწერა, ნუ ხა ტექნიკური ხარ როგორი იქნებოდა? ამაზე ალბათ მე იქნებოდა საუბარი, თუმცა მე ვამბობ, თუ არის მოწადინება, თუ არის სურვილი, თუ არის ნება, ამას ხო ყველა ვარიანტი მოახერხებ. თავისთავად კიდევ საინტერესოა სხვა სოციალური ჯგუფებიც ახსენეთ, სადაც უნდა მიმართულიყო ეს დახმარება, რას გულისხმობთ ამ შემთხვევაში აი სოციალურ დახმარებას 1 მილიარდის ოდენობით? ამ შემთხვევაში ჩვენი სოციალური დახმარება გათვლილი იყო ну იმ პერიოდში სამეთვის ვადით, რომ ადამიანებს ამოესუნ თქვათ 1 მილიარდი ლარი იყო გათვალისწინებული 1 მილიონ მოქალაქეზე, ანუ დაახლოებით 300,000 ოჯახს უნდა მიეღო 1000 ლარის ოდენობით. აი ეს უნდა მეკითხა, სწორედ პოლიტიკური პარტიების ნაწილი ამბობდა, რომ იმ შემთხვევაში თუ სახელმწიფო ამას მოისურვებდა, მას ჰქონდა რესურსი იმისა, რომ თითოეული ოჯახისათვის მიეცა რაღაც გარკვეული დახმარება. იყო ნამდვილად ამისი რესურსი, ჩვენი ქვეყნის ეკონომიკა გაუძლებდა ამას, რომ თითოეული ოჯახისათვის გაეწია დახმარება, თუ ისე მაინც გარკვეული სოციალური ფენებისკენ უნდა მიმართულიყო? იცით რა არის, როდესაც არის ფორს-მაჟორული სიტუაცია, ეს არის გლობალური პროცესი, გლობალური პანდემია თემსოპრიოში, ხო, პირველ რიგში ამ შემთხვევაში არის ზრუნვა შენ მოქალაქეზე, ხო? თავისთავად, იმიტომ მოიცავდა ეს 6 მილიარდი პაკეტი, ეს ხომ არტო არის სოციალური პაკეტი, როგორც თქვა ეს გააკეთა მთავრობამ. ჩვენ ვამბობთ, რომ 3 მილიარდი მიდიოდა სწორედ ბიზნესისთვის, რომ აი ეს სამუშაო ადგილები შენარჩუნებულიყო, 1 მილიარდი უნდა გასულიყო სოფლის მეურნეობაზე, 1 მილიარდი ამ მოქალაქეებზე, რომ პრაქტიკულად შეიძლება ითქვას, შეიძლება 4 მილიონი მოსახლეობა, რა თქმა უნდა, ვერ დაკმაყოფილებულიყო, მაგრამ დაახლოებით 350,000 ოჯახი, რომლებიც თქვათ იგივე სოციალურად გაჭირვებულები და სხვადასხვა ჯგუფები მიიღოთ ეს დახმარება. აი ამაზე იყო გათვლილი. დიახ, ეს იყო ლელოს ინიციატივა, ანტიკრიზისული გეგმის ლელოს ვარიანტი. რა პასუხი მიიღეს? აი რატომ არ წამოვიდა სახელმწიფო
მოლაპარაკებებს ამ გეგმის განხილვის დროს, თუნდაც იგივე ანტიკრიზისული საბჭო ახსენეთ, საინტერესო იქნებოდა ესეც, როგორ იქნებოდა წარმოდგენილი ანტიკრიზისული საბჭო, რადგან ანტიკრიზისულ გეგმაზე მუშაობდნენ ადამიანები თავისთავად, ესე დაიწერა, ვინ უნდა ყოფილიყო წარმოდგენილი ანტიკრიზისულ გეგმაში, მოდით ესეც ვახსენოთ და შემდეგ უკვე პასუხზე გადავიდეთ, რა პასუხი მიიღეთ თქვენ ხელისუფლებისაგან, როდესაც ეს შეთავაზება. არანაირი რეაგირება ხელისუფლების მხრიდან არ ყოფილა. მე ეს ხალხს მინდა გავიმეორო თქვენამდე რეალიტში ვიყავ სხვა ფორმატის გადაცემაში და იქ ვთქვი, რომ სამწუხაროდ დღემდე ჩვენს ქვეყანაში ისევ მუსირებს ის გაცოტილი ფრაზა, ვინც ჩვენთან არ არის, ჩვენი მტერია, ხო? ანუ როდესაც შენ გთავაზობს, თუნდაც ოპოზიციური პოლიტიკური პარტია, თუნდაც ისეთი პარტია, რომლის მიმართ მაპატენტ გამოწვევა ატანა არა გაქვს, მაგრამ თუ ქვეყნის ინტერესებია და ჩვენ ვაყენებთ ქვეყნის ინტერესებს, პირად ინტერესებზე და პარტიულზე მაღლა, ხო? ამიტომ თუ გთავაზობს ოპოზიციური პარტია, თუნდაც ჩემთვის მიუღებელი, რომ დავსდეთ მოლაპარაკების მაგიდასთან, შევქმნათ ზეპარტიული საბჭო და გადავარჩინოთ, როგორ მოუშოთ ამ ქვეყანას, ხო? ხელისუფლება ვალდებული იყო ამ შემთხვევაში, ნებისმიერი სხვადასხვა, ესე ვთქვათ, ექსპერტები, ეს იქნებოდნენ მათი მომხრე თუ ისეთი ექსპერტები, რომლებიც პირდაპირ სიმართლეს ამბობენ და არ მოწონს ხელისუფლებას, მაგრამ აი ესეთი ადამიანები, ასეთი ადამიანებისგან, ასეთ კომპეტენტური ადამიანებზე სხვადასხვა პარტიის წარმომადგენლები ყველა უნდა დამჯდარიყო, რომ გადავედოთ აბსოლუტურად ეს ოპონირება ერთმანეთში და მიეხედათ ქვეყნისთვის აი ამ უმძიმეს პირობებში. დიახ, ბატონო პაპუნა, თქვენ ჩვენს ჩართვის დასაწყისში ახსენეთ, რომ ანტიკრიზისული გეგმა, რომელიც იყო წარმოდგენილი ამ შემთხვევაში მთავრობის მხრიდან, აღმოჩნდა ვერ გაითვალა ის სწორად და მას მოსახლეობაც და თქვენც აფასებთ. დიახ. როგორი უნდა ყოფილიყო ის გავიგეთ თქვენგან? აი ახლა, როდესაც უკვე იმ ანტიკრიზისული გეგმით იმუშავა ქვეყანამ, ახლა როდესაც გაუფასურებულია ლარი, რა უნდა გაკეთდეს? ანუ რა შეიძლება შეიცვალოს, თუ ძალიან დაგვიანდა უკვე რაღაცეებზე ფიქრი, ანუ გამოსავალს რა შეხედა? მე ვფიქრობ, რომ სამწუხაროდ ძალიან დაგვიანდა და ჩემი აზრით ერთ-ერთი გამოსავალი ხო არის ადგილობრივი არჩევნების გზით ამ ხელისუფლების შეცვლა და კოალიციური მთავრობის მოსვლა ხელისუფლების სათავეში. იმიტომ რომ მანამდე, აქამდე მე სხვა გამოსავალს ვერ ხედავ, იმიტომ რომ ხელისუფლება კიდევ ერთხელ ამბობ, არანაირად არ იზიარებს ოპოზიციური პარტიების ხედვას ქვეყნის ეკონომიკასთან მიმართებაში და რაც ემართება ქვეყანას, აგენ კი ყველა ხედავთ სამწუხაროდ. ადგილობრივ დონეზე რა ხდება აი ამასთან დაკავშირებით, იგივე როგორ მართა ჩვენს ჩვენმა მუნიციპალიტეტმა კოვიდი, ის დახმარებები თუნდაც რაც გაიცა, თქვენ გაქვთ მოსახლეობასთან შეხვედრა ყველა სოციალურ ფენასთან, აი რამდენად კმაყოფილი იყო ადგილობრივი თვითმმართველობის დონეზე გაწეული დახმარებით ეს მოსახლეობა? საკმაოდ უარყოფითად იქნა შეფასებული მოსახლეობის მიერ. პირველ რიგში მოდით ვიტყვი იმას, რომ რაც გააკეთეს კარგი, მოდი იმასაც უნდა უკარგავთ. მე არ ვარ ის ადამიანი, რომ კარგიც არ დავინახო და ასევე არ დავუჭავ თვალს თუთქმედებებზე. პირველს ვიტყვი, რომ პირველი პანდემიის პირობებში რა თქმა უნდა იყო წარმატებები უფრო ჯანდაცვის კუთხით, რომ მაშინ ესე ვთქვათ პანდემია გარკვეულწილად შევაკავეთ და ამაზე ჩვენი პროფესიონალური ექიმებმაც და გარკვეულმა მთავრობის წარმომადგენლებმაც იმუშავეს და ამაზე მადლობა. მაგრამ აი შემდგომში რაც უკვე განვითარდა ეკონომიკური კუთხით, აბსოლუტურად მოუზადებელები შეხვდნენ აი ამ პროცესს და სწორედ მივიღეთ, იმიტომაც აღმოჩნდი სწორედ ესეთ სავალო მდგომარეობაში. აი ეს არის ესე ვთქვათ სიმართლე, რაც დღეს არსებობს და თუ გაარბა თქვენც გახსოვთ, მე საკრებულოს ნომაზე რამდენჯერმე დავაყენე საკითხი, რომ რაღაცა ადგილობრივ ბიუჯეტი დავხმარებოდით მოსახლეობას, მესმის რომ ადგილობრივ ბიუჯეტს არა აქვს იმის ფუფუნება, მაგრამ თუნდაც რაღაც სიმბოლურად 50000 მაინც ჩაგვედო, არაერთხელ მოვითხოვო, იმიტომ რომ ჯანდაცვის საზოგადოებრივ ცენტრს რაც იყო წინა წელს დაფინანსება, იგივე დაფინანსება დაუტოვეს და კაპიკით არ გაზრდილა, იმიტომ რომ სადღაც 50000 მაინც ჩაგვედო პირბადეებზე, ვთქვათ ადამიანებს პირბადეების ყიდვის საშუალებაც არ აქვთ. მაგა არა თუ საუბარი აღარ არის უკვე. დიახ, ჩვენს მიერ ჩატარებული გამოკითხვების თუ გაკეთებული სიუჟეტების დროს ეს ცხადად ჩანდა, რომ იყო ადამიანების კატეგორია, რომელსაც ფიზიკურად არ ჰქონდა პირბადის იმ
რაოდენობით შეწყვეტილი საშუალება, როგორც ამას დაუშვათ ექიმები გვეუბნებიან რეკომენდაციების მიხედვით, როგორც უნდა გამოიცვალოთ, ამიტომ ეს პრობლემა იყო მკვეთრად წამოჭრილი ჩვენს მოსახლეობას. იცით რა, როდესაც ჩვენ მოსახლეობას ვთხოვთ და ვაჯარებთ პირბადეების უქონლობაზე, პირველ რიგში ისიც უნდა გავიგოთ, იმ ადამიანებს აქვთ იმის საშუალება. ადამიანები იმ ზღვარზე არიან, რომ არ ვიცი, ნუ რაღაცა სიღატაკის ზღვარია, ხო? და თქვენ თქვენი თვალით დინახავთ მაპატიდა, როგორ ნაგავში ესე ვთქვათ ეძებენ ლუკმაპურს ადამიანები და ეს არის, ნუ არ ვიცი, ტრაგედია ჩვენი ქვეყნის. ამ დროს ახლა იმას პირბადეს როგორ მოთხოვ? როდესაც ფულის ყიდვის საშუალება რო არ აქვს, პირბადეს როგორ იყიდის? და მით უმეტეს დღეში რამდენჯერმე უნდა იცვალო პირბადე, ხო? ჩვენ ვიცით სხვა ქვეყნების მაგალითები, იგივე, სადაც პირბადეები მოსახლეობაზე ქუჩაში რიგდებოდა უფასოდ. კი ბატონო, სწორედ მაგას ვამბობ, მაგას უბრალოდ. რა პასუხი მიიღეთ ამ შეთავაზებაზე თქვენ, რომ კი, სწორედ აი ამას გეკითხებით, რა პასუხი მიიღეთ ამ შეთავაზებაზე, როდესაც თქვენ თქვით, რომ პირბადეები მოსახლეობისათვის სიმბოლურად უნდა გადაგეცათ უფასოდ? Ну, არანაირი მაგა, არანაირი რა უნდა მიმეღო? ამაზე იყო საუბარი. უბრალოდ სამწუხარო ის არის, რომ საერთოდ ოპოზიციას აბსოლუტური იგნორირებას უკეთებენ ხელისუფლების წარმომადგენლები და ეს არის ძალიან ცუდით აი ამ ქვეყნის უბედურეობა, ესე ვთქვი. კარგით, დიდი მადლობა კიდევ ერთხელ იმისათვის, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას, ბატონო პაპუნა, მე დაგემშვიდობებით. დიდი მადლობა თქვენს მოულოდნელ შეხვედრაზე.